Orpolos poligonze daghupuli jariskatsis ojakhi tavdatsvis saministros protestis nishnat im 7000 lars daubrunabs romelits Levan Izorias uqeba mamas gardatsruli samkhadros dakrzalvistvis missa. Shabatis kuriershi gasuli reportajis shemdeg sakmeshi damoukidebeli ekspertebi da yuristebi ertobian. Ojakhi 31 tsilis samkhadros ekskumatsiis protsesi iqebs. Advokati romelmats sakmis masalebi tsaikitkha ambobs rom moqmeta chvenebebi da ekspertizis dasquna ertmanets are მთხოვა. ხმაურიანი რეპორტაჟის ავტორი გიგლა თუმანიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. გიგლა, რატომ გადაწყვიტა ოჯახმა რადიკალური ნაბიჯების გადადგმა? Кети ოჯახმა მიიღოს სწორედ ესეთი რადიკალური გადაწყვეტილება, რომ ის თანხა, რომელიც თავდაცვის სამინისტრომ ოჯახს მისცა კომპენსაციის სახით 7000 ლარი, ბავშვების მიერ მიღებული პენსიით შეაგროვოს და ის დაუბრუნოს უკან სახელმწიფოს იმის გამო, რომ განსაკუთრებულად შეურაცხყოფელი იყო ის დასკვნა, რომელიც ექსპერტიზის ეროვნულმა ბიურომ დადო მირზა ჩაჩუას ორფოლოს პოლიგონზე გარდაცვალების მიზეზად და ისინი ამბობენ, რომ კატეგორიულად მიუღებელია ოჯახისთვის ალკოჰოლური ზემოქმედების შედეგად დამდგარი გარდაცვალება ჩაიწეროს ექსპერტიზის დასკვნაში. ისინი ამბობენ, რომ თავდაცვის სამინისტრომ გააყალბა ექსპერტიზის ბიუროსთან ერთად ეს დასკვნა იმის გამო, რომ თავიდან აერიდებინა განსაკუთრებით დიდი ოდენობით კომპენსაციის გაცემა ოჯახისთვის. სწორედ ამის გამო ისინი ითხოვენ ხელახალ ექსპერტიზას და ექსგუმაციას გვამისა, თუმცა მანამდე ამბობენ, რომ ისინი შეაგროვებენ პენსიიდან აღებული თანხით 7000 ლარს და უკან დაუბრუნებენ თავდაცვის სამინისტროს იმის გამო, რომ თავდაცვის სამინისტრო მათ ოჯახს მიაყენა შეურაცხყოფა. ყველა ჯარისკაცის ოჯახს აძლევენ 7000 ლარს, მაგრამ ეს 7000 ლარის კი ბატონი მინისტრისგან დასამადლებელი შეიქმნა. ამიტომ მე გადავწყვიტე ბავშვებს სახელმწიფოსგან პენსია რო დაენიშნა, იმ 200-200 ლარით არავიღო და თავდაცვას დაუბრუნო. ესეთი დამადლებული თანხა არ მჭირდება მე მინისტრისთვის. თან ეს ლაქა ჩემ მეუღლეს ჩამოაცილოს. რატო რა მიზნით დაუწერა ამხელა ალკოჰოლი? მე მინდა რომ ზუსტი დიაგნოზი დაისვას ჩემი შვილისთვის. არ მიხედავენ ამ საქმეს, ამ კვირისგან ორი იმ კვირიდან ვიწყებ ზნომას იმესამე ბეგადიცინ და იქ მოვლენ და ჯარისკაცები და გავაგზავნოთ იქ მთლიან ერთიან მას შევქნით ბლოკს, რომ მიშიმშილოთ ყველა. საარჩევნო უბნებსაც არ გავახსნებიებთ, აგერ ახლობდება არჩევნები და მას არ გავახსნებიებთ ჩვენ მთელი სოფელი. პროტესტის უკიდურეს ზომამდე, რომელიც გადაწყვეტილი აქვს, რომ მამა მიიღოს, ეხება, საუბარი არის, რომ ხელახლა დაიწყოს გამოძიება მირზა ჩაჩუას გარდაცვალების ფაქტთან დაკავშირებით. ამ საქმეში ჩაერთო უკვე ახალი უფლებადამცველი და, როგორც ჩვენთან საუბარში ლედი ტუკვაძემ განაცხადა, საქმის გარემოებები არის გაყალბებული. კონკრეტულად მას პრეტენზიები აქვს ექსპერტიზის დასკვნასთან და, როგორც ადვოკატი ამბობს, ექსპერტს საერთოდ არ აქვს შესწავლილი ღვიძლის ირგვლივ არსებული დაზიანებები, რომელიც დამოუკიდებელი ექსპერტიზის მიერ არის დადგენილი და სწორედ ამის გამო ეჭობენ, რომ ექსპერტიზა არის გაყალბებული, სწორედ ამის გამო ითხოვს ოჯახი, რომ მოხდეს ექსგუმაცია გვამის და ხელახლა დაიწყოს გამოძიება, რათა დადგინდეს რეალური სინამდვილე, თუ რა გამოიწვია 31 წლის ჯარისკაცის გარდაცვალება. მანამდე კი ისინი მოუწოდებენ ხელისუფლებას, რომ მათ დაიწყონ ხელახლა გამოძიება მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით, რომელიც 9 ივლისს მოხდა ორფოლოს პოლიგონზე. რაც ყველაზე მთავარი საეჭო ჩვენ მოგვეჩვენა, როდესაც ექსპერტიზის დასკვნას გავეცანით, ეს არის ღვიძლის კარსთან არსებული დაზიანებები, რომელიც სამწუხაროდ ექსპერტს არ აქვს აღწერილი, თუ რა ზომის დაზიანებებზია საუბარი. 31 წლის ჯარისკაცის გარდაცვალების ფაქტზე ვრცელი რეპორტაჟი გავიდა შაბათის კურიერში, სადაც მოთხრობილი იყო არაერთი გარემოება, მათ შორის იმ მოწმეების ჩვენებებიც, რომელიც უშუალოდ იყვნენ ორფოლოს პოლიგონზე იმ პერიოდში, სადაც გახდა ცუდად მირზა ჩაჩუა და გარდაიცვალა. მაშინ თავდაცვის სამინისტრო ამბობდა, რომ ისინი პასუხისმგებლობას იხსნიდნენ იმის გამო, რომ გარდაცვალება ჯარისკაცის არ მომხდარა უშუალოდ პოლიგონის ტერიტორიაზე და ის გარდაიცვალას კლინიკაში გადაყვანამდე, თუმცა ოჯახი ამბობს, რომ სიცოცხლის ნიშანწყალი უკვე აღარ ეტყობოდა გარდაცვლილს კლინიკაში მიყვანამდე და პასუხისმგებლობა უნდა აიყოს თავდაცვის სამინისტრომ და ისინი ამბობენ, რომ თავდაცვის სამინისტრო ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროსთან ერთად ცდილობს გააყალბოს რეალური მიზეზი, თუ რა გახდა 31 წლის ჯარისკაცის გარდაცვალებისა.